შენ მე ვიცადოთ ცოტა ხანი. ლევან ჩაჩუ ამ ქვეყანაში გეი პრაიდებს არავის ჩავატარებინებთ კი დაგვიჭირონ კი დაგხრიტონ. ხიპიანი კაცები უფრო მომხიბლები არიან ვიდრე დაკუნთულები. ვინი მუქრება ამით. ამბები ჯი. ნიუსი არის ესეთი. დილამშვიდობის მოგესალმებით, ეს გირჩის აზრია, სადაც გირჩის აზრს გაიგებთ ამ ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე. ასევე გეტყვით რას ვაკეთებთ და რა გეგმები გვაქვს. სალამი იაგო. გამარჯობათ. სალამი. როგორ ხართ? კარგად. მოდი დავიწყოთ რავშვებით გირჩი. ნუ როგორც ვიცი, იაგო მნიშვნელოვანი შეხვედრები გაქვთ ჩვენს ურასვახოს სკოლასთან დაკავშირებით. ერთი შეხვედრი შეიძლება გარედან ასე ჩანდეს, რომ თითქოს რაღაც ანუ საგარეოდ არ ჩანს ჩვენი საქმიანობა, მაგრამ სინამდვილეში ყველაზე მნიშვნელოვან საკითხზე სკოლასთან დაკავშირებით ახლა მიმდინარეობს აქტიური მუშაობა. ზოგადად თქვენი შენი განწყობები რომ მითხრა და შემდეგ სხვა ტიპის აქტივობებზე რასაც მოლაპარაკების პროცესში ვართ იდეას შენობასთან დაკავშირებით, როგორც წინათ თქვით, რომ შენობის რომელიც ქირაობა გვინდოდა რაღაც ფინანსური ვალდებულებები აქვს თავისი. საკმაოდ დიდი ვალდებულებები და ვცდილობთ, რომ უბრალოდ რაღაცნაირად მოვაგვაროთ ისე, რომ ის ფინანსური ვალდებულებიც მოვაგვაროთ, რომელიც ამ შენობის მესაკუთრეს აქვს. დავალაპარაკოთ კრედიტორებს, რაღაცნაირად დავალაგოთ ისე, რომ ყველა საქმე გამოვიდეს. ანუ ჩვენი საქმე გამოვიდეს ის, რომ ჩვენ ის შენობა მოგწონს სკოლისთვის, რომელზედაც საუბრობთ. მესაკუთრეს აქვს ვალდებულება და ცდილობს, რომ შენობა არ დაკარგოს კრედიტორებისგან და კრედიტორები ცდილობენ იმას, რომ რაღაცნაირად ეს შენობა იყოს ბიზნეს ობიექტი, ანუ შესაძლებელი იყოს თავისთავად გაისტუმროს, მოკლედ, ანუ რაღაცა გაყიდვა კი არ იყოს მიზანი, არამედ მიზანი იყოს ის, რომ რაღაცნაირად შენობა გქონდეს იმ მესაკუთრეს, რომელიც შეძლებს იმ ვალდებულებების გასტუმრებას, სადაც ამ შენობასთან არის დაკავშირებული. ახლა ვცდილობთ ამ მხარეების ერთმანეთთან დაკავშირებას და ამ მოლაპარაკების პროცესში ვართ. გვინდა რომ რაც შეიძლება მალე მოვრჩეთ ამ პროცესს და რავი, ბევრ სხვადასხვა ადამიანებს ველაპარაკებით ამ სინამდვილეში მაგითო არ ჩანვართ თუ არ ჩანვართ. თავარი ჩვენთვის პრიორიტეტი ამ წუთას არის ის, რომ ძალიან მალე მოვნიშნოთ ის შენობა, სადაც სკოლა იქნება და მე გადავიდეთ უბრალოდ სკოლის მშენებლობის პროცესში უშუალოდ. ამიტომ რაღაცნაირად მოვწყდით შეიძლება ითქვას ამ პოლიტიკურ გარემოს, თუმცა ვინ გასვენებს ბატონ ლევან ვასაძე და მისი მეგობრები და ამავდროულად ქართველი ლიბერალები, მათ შებმული ქართველი ლიბერალები მოსვენებას არ გვაძლევენ და პარალელურად ჩვენს მაღალ ყურადღებას ითხოვენ მიწიერ საკითხებზე. და ამ ყურადღებასთან დაკავშირებით, დედის ტრაგედიით და მამის ტრაგედიასთან დაკავშირებით რა ხდება? კითხულობენ ხოლმე, აინტერესებს ჩვენს გირჩის ხარდაჭერებს, ელოდებიან, უნდათ რომ საკუთარი ნიჭი გამოალინონ და ხედვები და სიტყვის თავისუფლება დაიცვან იმ ფორმით, რა ფორმასაც ჩვენს თავაზობთ. ჯგერე, შენგან მინდა გითხრა, ეხლა რა ხდება ამ საიტთან დაკავშირებით. ხო, საიტი თითქმის მზად იყო წუხელ უკვე. უბრალოდ დღეს დილით რაღაც ოდნავ შევცვალეთ კონცეფცია. ანუ აქამდე წარმოგვიდგინა ცოტა სხვანაირად, მაგალითად ის რომ მეილზე გვიგზავნიდნენ გინებებს და მე ჩვენ უნდა გვეტირთვა ეს გინებები. და ეგ კონცეფცია შევცვალეთ, ახლა ანუ საიტზე გამოვდებთ სიას, როგორც აქამდე იყო და იქვე შეუძლიათ ხალხს, ანუ იქვე შეუძლია ხალხს დაიცვას სიტყვის თავისუფლება და იქვე გამოხატოს საკუთარი აზრი. და გვერდით საიტზე ჩავამატებთ რაღაც პოლებს, სადაც იქნება თვის შეგინებული წლის და კვირის. და ეგ შეიძლება რა, ანუ მეილზე აღარ მოუწევთ გამოგზავნა. თუ ვიღაცას უნდა რაღაც განსაკუთრებული გინების გამოგზავნა მეილზე, მაგალითად ვიდეო ვერსიის, მაგალითად იმიტომ ვერ შეიძლება ვიდეოს ატვირთვას აქვს, მაგას ავტვირთავთ ჩვენ თვითონ. და როდესაც იქნება ამ გადაწყობაზე, რამდენიმე საათში იქნება უკვე, ხა უბრალოდ ამაზე უნდა გადმოვაწყო და მაგავშვები ამ წუთას. ამ დღეს გარანტირებულად მოცემული საიტი გვექნება. მადლობა. ნუ იაგო როგორც შენ აღნიშნე, ქვეყანაში ერთი ამბავი არის საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფებს შორის, რომელიც პოლიტიკურ აქტუალურობას არ კარგავს. მათ შორის ხო ნუ ყველაზე საინტერესო ის ლევან ვასაძის თემა იყო და როგორც პერსონის მე შენი გამოკითხვაც მახსოვს გირჩის წევრებში გონი დასვა ესეთი კითხვა რომ აი ახლა ამ კაცო თანი მუქარის მერე აი რას უზავდითო
დაიჭერდით, დაცინებდით თუ რაღაც ამ მსგავსი რა დამოკიდებულება გექნებოდათო და მიყიდით თუ არა გეი ამომცნობს. ამან გაიმარჯვა ბოლოს. უკვე ჩემი დამოკიდებულებაც მახსოვს ლევანთან დაკავშირებით, როგორც პერსონას უყურებდი, რომ ნუ გავაგმირებთ, ან ჯერ ისედაც არასწორი ხამ ადამიანის წინააღმდეგ რაიმე საქმე აღიძრას და ეხლა რაც ეშვება იდეაში ამართლებს შენ იმ წინასწარმეტყველებას, რომ ნუ ლევან ვასაძემ თქვა, უკვე განცხადება მისი, რომ არ მოვახდენთ პატრულირებას, მენდობის შინაგან საქმეთა მინისტრს და რაღაც ლოცვას თუ ლოცვას გავაძლიერებთ. ამ ჟანრში გადავიდა ლევან ვასაძე. რაც შეეხება შინაგან საქმეთა სამინისტროს, ნუ ის შეხვდა პრაიდის ორგანიზატორებს და მათ განუცხადა, რომ ანუ ვერ უზრუნველყოფს ახლა რომ ისინი პრაიდი აღნიშნონ და იქნება გეგმები შეცვალონ. და ნუ ამაზე იყო მე ერთი ამბავი, რომ რამდენად სიტყვის თავისუფლება აქვს შენად თუ გამოხატვის თავისუფლება უნარჩუნდებათ ამ ადამიანებს. ეს იყო კამათის თავარი ნაწილი, ნდიაში ერთი ჯგუფით იყოს დაზავებისკენ მიდის, იმ ნაწილში რომ მზად ვართ, რომ ვილოცოთ, იმიტომ რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ვენდობით. აი რომ შემიფასოთ თლიანი პროცესი, ლიბერალური ფრთის მოლოდინები და სურვილი, რაც ჰქონდათ, ასევე ამ მეორე ფრთის გადაწყვეტილებებთან მიმართებაში რა პოზიცია გაქვს? ხო, ისეთ რთული კითხვა, კომპლექსური მიდგომა ჭირდება, როგორც საქართველოში იტყვიან. იცი როგორი თემა, მე რაც გვაჩვენა ამ ბოლო პერიოდის ამბებმა, საქართველოში ხალხი აღეგზნება ადამიანების დაჭერაზე. ყველა ვიღაცის დაჭერას ითხოვს. ანუ, რა ვიცი, ფაშისტები ითხოვენ გეების დაჭერას, ან რაღაცა მათ შეზღუდვას, ან ნებისმიერ შემთხვევაში მათი თავისუფლება არ მოწონთ. ლიბერალები ითხოვენ ჯერ რა ვიცი ადამიანის ეგზიბიციონისტის დაჭერას ითხოვდნენ, რომელიც ადამიანებს რავი პენის საჩვენებდა. ახლა ითხოვენ ლევან ვასაძის დაჭერას. და ითხოვდნენ სრულად უკონტექსტოდ ჩემი აზრით, ანუ აი მაგალითად როცა ამბობდნენ რომ დასაჭერი იყო ვერის პარკში ლევან ვასაძე, ჩვენ ხო ვიცით ნორმალური ადამიანებისთვის არის გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვის საფუძვლები, რეალური და მყისი არის საფრთხე. მის მერე გავიდა 3 დღე. 3 დღეა გასული და მოდი იმ დღეს რო დაეჭირათ ლევან ვასაძე, რა საფრთხე ავირიდეთ თავიდან, რო ითხოვდნენ იმ დღეს, რო გამოდიოდა პირდაპირ ეთერში რო იყო კაცი. დაჭერას რო ითხოვდნენ. რო არ დაიჭირა. მთავრობა ლიბერალების აზრით ხო არასწორად მოიქცა ლევან ვასაძე რო არ დაიჭირა. აი რა მოხდა, რა გაფუჭდა, ანუ თუ გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვის საფუძველი ანუ მყისიერი და რეალური საფრთხე და შენ რო ითხოვდი იმ წუთას დაჭერას და ამბობდი რომ მყისიერი და რეალური საფრთხეაო, პოლიციამ რო არანაირი რეაგირება არ გააკეთა და არავინ რო არ დაუჭერიათ, რა საფრთხე დადგა. ხო, აგებდი პასუხს, როცა ამბობდი, რომ დასაჭერია ეს კაცი. რო არ დაიჭირეს, რა დაშავდა. ანუ გამოხატვის თავისუფლება რო შეზღუდულიყო, რომ მოუწოდებდი შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ შეზღუდე გამოხატვის თავისუფლებაო. რო არ შეზღუდეთ გამოხატვის თავისუფლება და ისე რომ დარჩა ეს ყველაფერი, ამითი რა დაშავდა დღის გადმოსახედიდან და თუ არაფერი არ დაშავებულა სიტყვაზე. ანუ მყისიერი და რეალური საფრთხე თუ არ გამოვდა, ბოდიშ სიხდის თუ არა ეს ხალხი, რომელიც ლევან ვასაძის დაჭერას ითხოვდა. ან ახლა რო ითხოვენ კიდე ხო არ შეწყვეტ, არავის ხო არ მოუხდია ბოდიში, არ არის ლევან ვასაძე დასაჭერი ხო არ უთქვიათ. პირიქით დასაჭერია და შესაძლოა არ იმაშვებაო რა ქვია, არ იჭერსო, რო იძახიან. რო ამბობდნენ რომ უკანონო ბანფორმირებებს ქმნისო ლევან ვასაძეო. მართლა სერიოზულად ფიქრობდნენ იმას, რომ ადამიანი თუ იტყვის, რომ მე ქუჩაში გეებს ამოვიცნობ, მათ საკუთარი ქამლით შევკოჭავ და პოლიციელი რომელიც მოვა იმას კომბალს ჩავარტყამ თავში. ეს რეალური და მყისიერი საფრთხეა, ამას ამბობს ხალხი. თუ ასე არ არის, მაშინ სხვა საქმესთან გვაქვს ცოტნე საქმე. ანუ გვაქვს იმასთან, რომ ფაქტობრივად როგორც ქართული ეგრეთ წოდებული ფაშისტური საზოგადოება, რომელიც ამბობს, რომ რავი, არ დავინახო ტყავის ტრუსიკით ვინმე დადიოდეს ქაშვეთის წინ და ამაში არის იმპერატიული და შეუვალი. ვერ ეტყვი, რომ ეს ადამიანის უფლებაა, რომ სადაც უნდა იქიაროს, როგორც უნდა ისე. ხო, ზუსტად ასეთივე პრინციპული და შეუვალია ლიბერალური საზოგადოებაც, ზუსტად იგივე ტიპის ქმედების წინაშე. მაგალითად, ვიღაცას, ავიცი, სასქესო ორგანო აჩვენა. და თუ შენ ამბობ, რომ მორალისტური არგუმენტით არ მოსულა სასქესო ორგანოს ჩვენება და იცი რა, მე ვითხოვ ძალადობას, როგორც კი ვიღაც სასქესო ორგანოს მაჩვენებს. ოღონდ ნახე განსხვავება რაშია, ეს ეგრეთ წოდებული ფაშისტური ჯგუფები, ვინაიდან უფრო ძლიერები არიან, თვითონ აღასრულებენ იმას, რაც მიაჩნიათ სამართლიანი ძალადობის თვალსაზრისით. ხოლო ეს მეორე ლიბერალური ჯგუფი, ვინაიდან მათ ამ წუთას უსუსურები არიან შედარებით, ისინი ძალადობას ითხოვენ პოლიციისგან. ორივე მათგანი ითხოვს ძალადობას. რეალურად. არც ერთი მათგანი არ აღიარებს გამოხატვის თავისუფლების იმ ფარგლებს, რომელსაც ქვია მყისიერი და რეალური საფრთხე. ამას რო აღიარებდნენ, ახლა ბოდიშებს უნდა იხდიდნენ მორიგეობით.
სამი დღის წინ ლევან ვასაძემ რაღაცა თქვა და თელ ქვეყანას რო ეგონა, ეს იყო მყისიერი და რეალური საფრთხე და რო არ აღმოჩნდა. მოხდი? აი ამის გამო სანამ ბოდის ესენი არ მოიხდიან, ეს ხო ერთი და როგორც გუში ვახომ თქვა, ერთი მედლის ორი მხარეა. ორი მხარე, რომელიც ძალადობით ითხოვს იმის აღკვეთას, რაც თვითონ არ მოწონს. ერთ თვითონ აქვს ძალა და ირტყმევინება, მეორე იმას თხოვს ძალის გამოყენებას, რომელსაც აქვს ძალა და უნდა რომ მისი სახელით ჩაარტყას ვიღაცას. და ასეთ დროს ჩვენ ფაქტობრივად გვირთულდება ადამიანებისთვის ახსნა იმისი, თუ რა არის სიმართლე, სად არის ნამდვილი სიმართლე. ვინ არის მართალი? ორივე მართალი ხო არ იქნება? ხო, ორივე მართალი ესენი ხო არ იქნება? მაგრამ მაშინ სად არის სიმართლე? თუ ჩვენ გაჩნდა საიდან დავიწყებთ დისკუსიას. თუ ჩვენ დავიწყებთ დისკუსიას იქიდან, რომ რაღაცა ამბობს ერთ-ერთი მამაო სიტყვაზე, რომ ამორალური ამბავი არ მოსულა, ნუ მაშინ რა ვიცი, თუ ის მართალია ლევან კაცრავად ადამიანის გაშიშვლების გამო დაჭერა თუ მოსულა, მაშინ მღვდლები მართლები არიან, ეს უნდა გვესმოდეს. თუ ჩვენ ლოგიკას ავიღებთ იმას, რომ პენისის ჩვენება არის სისხლის სამართლის დანაშაული, ან დარღვევა, ნებისმიერი ტიპის დარღვევა, მორალისტური არგუმენტით, იმიტომ რომ თუ კაცი არ მოგზდევს, სხვა არგუმენტი არ რჩება, ძალადობა აღარ არის იქ. მაშინ ვიღაცა რო ამბობს, რომ ქაშვეთის წინ ტყავის ბიკინებით ნუ დადიხარ და ესეც მორალისტური დარღვევა, მაშინ განსხვავება მათ შორის არაფერი არ არის. ერთი შენ არ მოგწონს, მეორე იმას არ მოწონს. მე პირადად იაგო ხუჩიას არც ერთი არ მოგწონს, მაგრამ ორივე მოსულა კანონმდებლობის თვალსაზრისით. მე სადაც მაქვს პრობლემა მაქვს აბსოლუტურად სხვაგან. პრობლემა მაქვს იმის, რომ უბრალოდ არ მესმის ასეთი ხალხის. მოხდი, არ მესმის, მაგალითად, რა ვიცი, მე რო ხო ვარ ჰეტეროსექსუალი, ხო? და რო გამოვიდე და ვიამაყო სადღაც და თქვა რომ ნახეთ მე ჰეტეროსექსუალი ვარ, შემომხედეთ რა მაგარი ვარ. ესეც ხო გაუგებარია ჩემთვის და მე რო ჰომოსექსუალი ვიყო. ჩემთვის ასევე გაუგებარი იქნება შემომხედეთ მე ჰომოსექსუალი ვარ. ისევე როგორც ჩემთვის გაუგებარია, მოდი შემომხედეთ რახე ტიტველი რა კარგად გამოვიყურებ. ეს ჩემთვის ყველა გაუგებარია, კაცო, მაგრამ ამის აღკვეთის გზად მე ხო ძალადობას არ მივიჩნევ. და მე მგონია რომ ჩვენ ნორმალურები ვართ ის ხალხი, რომელიც ასეთი ტიპის ქმედების საწინააღმდეგოდ ძალადობას არ იხმობს. ან ერთ ძალადობის ინსტრუმენტს, სახელმწიფო ძალადობის ინსტრუმენტს პოლიციას და მეორე, ამ შემთხვევაში ფაშისტური დაჯგუფებების შემთხვევაში იგივე არის ჩვენ თვითონ, იმიტომ რომ ჩვენ უმრავლესობაში ვართ, ამათ არ გავაბლატავებთ. სულ ეს არის ჩემი აზრით სათქმელი, ჩვენ უნდა შევძლოთ განსხვავებული სატანა. ფაშისტებმაც უნდა შეძლონ განსხვავებული სატანა და ეგრეთ წოდებულმა ლიბერალებმაც უნდა შეძლონ განსხვავებული სატანა. სანამ შენ იტყვი, რომ იცი რა, ადამიანი, რომელიც მე პენისს მაჩვენებს, ის დასაჭერია, ყოველთვის გექნება არგუმენტი, რომ რას ლაპარაკობ, შენ ქაშვეთის წინ ღმერთს აჩვენებ, იმით რომ ტყავის ტრუსიკით დადიხარ ბიკინით ამხელა კაცი. იგივე ვალიდური იქნება ეს არგუმენტი. როგორც კი ძალადობას მოაშორებ და ზღვარი სხვა რამეზე გაკავს, ზღვარი გადის ძალადობაზე, იმაზე უკაცრავად შენს გემოვნებაზე და გემოვნებები იმდენად განსხვავებულია, რომ მან ერთმანეთს ვეღარ გავუგებთ. მადლობა იაგო. ასევე საინტერესო იყო შემდეგ საპატრიარქოს განცხადებები, იგივე თემასთან დაკავშირებით. საპატრიარქომ ერთი განცხადება გააკეთა სიტყვის თავისუფლებასთან მიმართებაში და თქვა, რომ სიტყვის თავისუფლება კარგია, მაგრამ მას აქვს სხვა ზღვრები და ეს ზღვრები გადის იმაზე, როდესაც ადამიანის ხაც მორალს აყენებ უკვე და სახელმწიფოებრივ შეგნებას აზარალებ და ზოგადად მოუწოდა მთავრობას რომ აღკვეთოს ის რაც ხდება, იმიტომ რომ ზოგადად LGBT თემის ასე წამოწევა სინამდვილეში არა პროდასავლური ნაბიჯი არისო, იმიტომ რომ ადამიანებს ვაძულებთ დასავლეთსო და ადამიანებს გონიათ რომ დასავლეთი არის ის რაც ახლა აქ ხდებაო და სინამდვილეში დასავლეთი გაძლევს იმის საშუალებას რომ იყო კონსერვატიული შენი იდეებითო და აქედან გამომდინარე ადამიანის ემოციაზე ნავთს დავასხმევინოთ და დასავლეთს მშევაძ. კი. საპატრიარქოსთან დაკავშირებით, საინტერესო იყო შედეგი მიტროპოლიტი პეტრეს განცხადება, რომელიც რაღაც ნაწილში ოპოზიცია გამოდის საპატრიარქოსის შიდა სისტემის. ის ამბობს, რომ ეკლესია ჯერ თავის წიაღში უნდა ებრძოლოს სოდომის სოდვასო. ხო, შორ ძალიან მძიმე ბრალდება არის. მათ არ გაითვალისწინეს, აი როცა ზვიად გამსახურდიამ თავის 90-იანებში მოუწოდაო, რომ მიეხედათო ამ საკითხისთვის ეკლესიის შიგნითო, ისინი გაცილებით უფრო ლიბერალები და მობიერები არიან, როდესაც ამ ცოდვას ეხებიან მის ინსტიტუტის შიგნითო და შემწყნარებლები არიანო მათ წინაშე, მაგრამ სხვანაირად იქცევიან უკვე საერო საკითხებშიო და ზოგადად საზოგადოებაში მოცემულ ადამიანებს, ვინც არიან ჰომოსექსუალები, სხვანაირად ეპყრობიანო. ეს ბრალდება იყო მის წინააღმდეგ, რასაც შემდეგ ეხა მათ შორის ინაშულიც გამოეხმაურა, რომ ბატონი პეტრე ტყუის და
ჩირქში სურის ეკლესიას, მაგრამ ესეთია პოზიციები, შიგნით ეკლესიაშიც ეს პეტრე გამოირჩევა მსგავსი ტიპის ხშირად განცხადებებით, ეს ბრალდებაც გუშინ წაუყენა მან ეკლესიას. პეტრე დიასში პირადად არ ვიცნობ, მაგრამ ის ჩემი რაიონის ის არის ეპისკოპოსი არის, მეუფე არის რა ზოგადად და ამიტომ რაღაც ნაწილში ვიცნობ დაუსწრებლად, ერთმანეთს არ შევხვედრივართ არასოდეს. მაგრამ ამის მიუხედავად ჩემთვის ძალიან საგულისხმოა რეალურად ის ფაქტი, რომ პეტრე არის ყველაზე მკაცრი კრიტიკოსი საპატრიარქოს პოზიციების საპატრიარქოს შიგნიდან. და ანუ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გირჩი ძალიან ხშირად ვაკრიტიკებთ საპატრიარქოს, ჩვენ ახლოსაც კი ვერ მივდივართ რეალურად კრიტიკის სიმძაფრით, რასაც პეტრე საპატრიარქოს მათ ახორციელებს. ამ შემთხვევაშიც დაწყებული იქიდან რომ წყებს კეთილის ყოფილის თეორია რო დააყენა ეჭქვეშ პატრიარქის. ასევე ის რომ საპატრიარქომ თავის წიაღში უნდა მიხედოს სოდომურ ცოდვებს და არა გარეთ. ჩვენ შეიძლება თემის საზოგადოება ვაკრიტიკებდეთ იმის გამო რომ ადამიანის უფლებების როგორ ექცევით ცუდად და გარეთ და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ბრალდება არის თვისობრივად სხვა შინაარსის. რომ თქვენ შიგნით მიხედეთ, მხილება არის კლასიკურად ამ შემთხვევაში და მე ვფიქრობ რომ ყურადღება საინტერესოა ზოგადად ეს პროცესი, ანუ ეკლესიის შიგნით პროცესი, რომელიც მიმდინარეობს საპატრიარქოს და პეტრეს შორის, ასევე მე ყურადღებით ვადევნებ ხოლმე თვალყურს. არ ვიცი სად მიგვიყვანს ეს საკითხი, თუმცა საპატრიარქოს ამ წუთას პრობლემა მხოლოდ გარედან არ აქვს, აქვს შიგნიდანაც და ეს კარგია. რაღაცნაირად პეტრე მართალია საერო საზოგადოებას არ ელაპარაკება, ანუ რაღაც პოლიტიკოსებს არ ელაპარაკება და ვიღაცებს მხოლოდ ტელევიზიით ლაპარაკობს, მაგრამ საჯაროდ აღჟღერებს ბრალდებას. მაგალითად, ეპისკოპოსისგან ვიცით ჩვენ, რომ საპატრიარქოში არსებობს სოდომური ცოდვები. ანუ სხვისგან კი არ ვიცით. სხვა ტიპის ინფორმაციაა ეს. და ჩემი აზრით დამაჯერებლობაც სხვა ასეთი ტიპის ინფორმაციას, ამიტომ ყურადღება უნდა მივაქციოთ რა პროცესები განვითარდება იქ, იმიტომ რომ შესაძლებელია ამდენი რაღაცის მოლაპარაკე ეპისკოპოსის მიმართ გარკვეული ტიპის ეწოლები განხორციელდეს შიგნითაც. მე ესე წარმომიდგენია საბოლოოდ. ვერ აიტანენ დიდი ხანი ესეთი დახურული სისტემა, ეგეთი ტიპის კრიტიკას ძალიან გაუჭირდება რომ აიტანოს. ლევან შენ რამე სიტყვა ამ თემასთან დაკავშირებით. ამოჭი რაღაცას. საიტი ზოგადად. ხო, ზოგადად საპატრიარქოს ეხება ბარემეს თემად ბახტაძის განკარგულებით სემინარისა და სასულიერო აკადემიას 170,000 ლარი ჩაერიცხა. ალბათ მისი ეს რაღაცნაირი ნეიტრალური პოზიციაც ეხლა რაღაც პოლიტიკური ნიშნით რომ ხარებს, რომ ეხა ნეიტრალებს და სახელმწიფოს მოუწოდეს რაღაც პროდასალური რიტორიკით რომ გამოირჩევა, მათ შორის ალბათ ჩემი აზრით ამ ვაჭრობის ერთ-ერთი ნაწილიც არის. ჩვენ ვიცით რომ უკანასკნელი თვეების განმავლობაში ჯერ არ ნახულა თითქმის სახელმწიფო და ეკლესია გადაეხუტრენ ერთმანეთს, იმიტომ რომ წინასაარჩევნო გარემო იყო ასეთი დამგვარი, რომ ყველანაირი ტიპის დაპირება მიდიოდა ან ეკლესიის მშენებლობამდე, ან რაღაც დღის ჩუქებამდე და შემდეგ იმ დღის სახელობის პიარისთვის და მათ შორის ეხა ეს ნაწილიც რომ 170,000 ლარი ჩაერიცხა ბახტაძის განკარგულებით და პირადად ბახტაძე გახდა ის თავარი ფიგურა, რომელიც უკვე გამოირჩევა ეკლესიისადმი რაღაც საჩუქრებით და ლოიალური დამოკიდებულებით. როგორ ფიქრობ, ანუ 20-20 მოდის ეს თამაში სადამდე წაიყვას, ჩვენ ვიცით რომ ყველა წინა ხელისუფლება ასეც ცდილობდა არჩევნებამდე ამ ინსტიტუტთან ვაჭრობას, მაგრამ ყოველთვის ისე არ უფასებდა შემდეგ მართლმადიდებლური ეკლესია, როგორც მისგან მოელოდნენ, ხშირად იწოდნენ, გადახტებოდნენ ხოლმე საწინააღმდეგო ბანკში. ერთადერთხელ 2012-ში შეიძლება ითქვას ეგ რომ გადახტდნენ რაღაც პონჩი ისიც საჯარო პოზიციებში შედარებით ნაკლებად, უბრალოდ რაღაცნაირ ვიყვნან მგზელები, რომელიც მასვაზრავს უჭერდნენ მხარს და ქართულ ოცნებასაც დანარჩენი მე მგონი საკმაოდ გონივრულად თანამშრომლობენ ყოველთვის. მე არ მახსოვს მაგალითად რომ ღიად გაეკრიტიკებია საქართველოს ეკლესია, საქართველოს მთავრობა და საქართველოს მთავრობა სულ არის გასაკრიტიკებელი იმ სტანდარტით, რითაც ქართული ეკლესია ხალხს და სხვადასხვა ჯგუფებს აკრიტიკებს. თუ კრიტიკა მოსულა, პოლიტიკური კრიტიკა მოსულა ეკლესიისგან, მაშინ თუ ვინმე არის გასაკრიტიკებელი პოლიტიკურად, ეს იყო საქართველოს მთავრობები ყოველთვის. და ასეთ კრიტიკაში არასოდეს არ შედიოდა. ის შედიოდა საქართველოს საპატრიარქო უცნაურ რაღაცას შვება, ანუ აკრიტიკებს ისეთ ჯგუფებს, რომელსაც მაინც დიდი დასაყრდენი არ აქვს საზოგადოებაში, ანუ რაღაცა მთავრობას კი არ აკრიტიკებს, გეებს აკრიტიკებს რაღაცა ისეთ ჯგუფებს, რომლებიც ცოდვილებს ან რაღაცა ეგეთ ხალხს, რომელიც რო თქვა შენ გამოხვიდე მე ცოდვილი ვარ, ეს მე მაკრიტიკებს, უპირატესობა უკვე იმას აქვს. ანუ ეგ საკმაოდ გონივრულად მოქმედებენ ამ თვალსაზრისით და ერთადერთი რაც უნდა გვესმოდეს, რომ ყველა ეს
ურთიერთობა სახელმწიფოს და ეკლესიას შორის ქონების გადაცემა იქნება ეს, რა ვიცი, სტუმრობა იქნება ვიღაცასთან, წინასაარჩევნოდ იმის თქმა თუ რა კარგი კაცია ბიძინა ივანიშვილი არჩევნების დღეს. ასე შემდეგ ეს ყველაფერი არის იმ გარიგების ნაწილი, რითაც ესენი ერთმანეთთან თანამშრომლობენ. ხა ღმერთის რწმენა კი არ აერთიანებს ობიექტურად ამ ხალხს და მაგის გამო კი არ ხვდებიან რაღაცა, აი ნახეთ ბიბლიაში ამოვიკითხეთ რომ საქართველოს მთავრობას უნდა დაუჭიროთ ხარ, ეგრე კი არ არის მართლა. ეგ ყველაფერი ადამიანები ვართ და არის ჩვეულებრივად კომერციული ბიზნეს დილები ლოკალური სახელმწიფოს და ეკლესიას შორის, რომელსაც ეწირება ადამიანების თავისუფლება. ერთ-ერთი ეგეთი დილი ამ წუთას რომელიც მიმდინარეობს და ჩვენ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი ეს არ შედგეს, არის სიტყვის თავისუფლების შეზღუდვა, იმიტომ რომ თუ ამ ქვეყანაში ლაპარაკის უფლება წაგვართვეს იმაზე, რასაც ჩვენ ახლა ვუყურებთ, ამ ქვეყანაში დარჩენას აზრი არ აქვს, ცოტნე მართლა უნდა წავიდეთ ამ ქვეყნიდან. იმიტომ რომ ერთადერთი შანსი რომ რამე შევცვალოთ, მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ ლაპარაკის უფლება გვაქვს. თუ ამას ჩამოგვართმევენ, მაშინ საერთოდ არაფრის შეცვლის შანსი არ არსებობს. გესმის? თუ ჩვენ იმას ვიტყვით, რომ შეურაცხყოფა არ იყოს, ეს იყოს, იცი რა არის, ვის როდის მიიღებს შეურაცხყოფას, რას მიიღებს შეურაცხყოფას, ვიღაცა კრიტიკად მიიღებს შეურაცხყოფას, ვიღაცა რა, ილია მეორე რო გააკრიტიკოს ახლა გირჩმა და რამე ტიპის აკრძალვა არსებობდეს გამოხატვის თავისუფლებაზე. მურუსის სასამართლო ხო ხავისთავად ცხადია, რომ ციხეში ჩაგვსვამს ნებისმიერ რამეზე. ამიტომ გჭირდება აბსოლუტურად დაცვა ჩვენ ამ ფაქტობრივად აბსოლუტურად დაცვა. და ამიტომ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი, რომ ფაქტობრივად ვინც გინდა ის იყოს, ვინც იცავს თავს შეურაცხყოფებისგან, აი ჩვენი საიტებით ფაქტობრივად უნდა ვაქციოთ ისე, რომ აზრი არ ქონდეს დაცვას. ანუ შენ რომ დაიწყებ მაგალითად ხარ სიტყვაზე საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი თუ საპატრიარქოს რომელიმე წარმომადგენელი და გინდა რომ ქართველმა ხალხმა არ გაკრიტიკოს. სანამ ამ კანონს მიიღებენ ისტორიაში უნდა იყოს დაწერილი თუ როგორ მოგიხსენია შენ ქართველმა ხალხმა ამ ინიციატივისთვის. და ჩვენი მოვალეობა არის ეს გავაკეთოთ. რომ გასაგები იყოს, ვინც ამ პროცესში მიიღებს მონაწილეობას, ყველაზე დედის ტრაკისია უკვე ნაგინები, რომ პროსტ არანაირი მნიშვნელობა არ გააჩნია. მე ეს რაღაცა დავიცავთ თუ არა ამის იმას, რა ქვია, ამის იმას მორალს რომ რაღაცნაირად შეურაცხყოფილად არ იგრძნოს თავი. მთელი ცხოვრება უნდა ახსოვდეს, რომ თელმა ქვეყანამ გაიგო სიტყვაზე, რომ ეს უკვე ნაგინებია. ისევე როგორც ახლა რაც უნდა დაიცვას თავი სესიაშვილმა, თელმა ქვეყანამ იცის, რომ სესიაშვილის კაცია, რომელიც ახატია პრეზერვატივზე. აი ესე უნდა დაემართოს ყველა იმ ადამიანს, რომელმაც ისტორიის ამ მონაკვეთში გამოხატვის თავისუფლების, ანუ საქართველოს მონობაში დარჩენას დაუჭირა მხარი, იმიტომ რომ თუ შენ გიზღუდავენ 90-იანი წლებიდან ჩვენ რაც გამოგვარჩევდა ზოგადად აზერბაიჯანიდან, სომხეთიდან, თუნდაც თურქეთიდან. იყო ის, რომ ჩვენ აი 90-იან წლებში სახელმწიფო კონტროლი მოშალა ყველაფერს, მოიშალა ბუნებრივად სახელმწიფო კონტროლი. აღმოჩნდა ისე, რომ არავინ არ იყო გამკონტროლებელი იმისი, რასაც ადამიანები ლაპარაკობდნენ. აი ესე ბუნებრივად ჩვენ და უნებურად მივიღეთ გამოხატვის თავისუფლება, თორე მართლა NGO-შნიკებს კი არ მოუტანიათ და ევროპისგან კი არ გადმოგვიღია. არავის არ ქონდა იმის ტრაკი, რომ გაეკონტროლებინა ადამიანები რას ლაპარაკობდნენ. ესე ბუნებრივად მივიღეთ ეს სიტუაცია და თუ რამე მერე სუზღუდავენ 90-იან წლებიდან. მიხეილ სააკაშვილი ზღუდავდა, ესენი ზღუდავენ, ანუ სუზღუდავენ ამ თავისუფლებას, მაგრამ რაც მაინც გამოგვარჩევს არის ჯერჯერობით შემორჩენილი გამოხატვის თავისუფლება, რომლის მტერიც ამ წუთას არის ქვეყანაში ყველა. ყველა ნიშნავს იმას, რომ არის, რავი, სასულიერო პირები, არის ქვეყნის პრეზიდენტი, არის პარლამენტის თავმჯდომარე, არის ეგრეთ წოდებული ლიბერალური NGO-ები, რომლებიც გამოხატვის თავისუფლებას ზღუდავენ სხვადასხვა ფორმებით, თავიანთი უტვინობით ზღუდავენ. მაგალითად, რა ვიცი, ვიღაცას რო უთხრა შენ რა სექსი ხარ, ეს არ არის გამოხატვა, ეს სხვა რამეა კაც როგორ გიკადრება ეს რანაირად არის გამოხატვის თავისუფლება და ფარგლებს ადგენენ და როგორც კი ფარგლებს დაადგენინებს სისტემა სულელებს გამოხატვის თავისუფლების, თვითონ დაჯდება იქ ზემოთ და თვითონ იქნება მე იმ ფარგლების გამსაზღვრავი, მაგრამ მანამდე ასე კურთხევა აქვს აღებული, რომ ფარგლები უნდა კონდეს გამოხატვის თავისუფლებას. სულ ამას ცდილობენ, ახლა ეს ხდება, ეს პროცესი ლაგდება ჩვენს თვალწინ რეალურად და ამას უნდა შევუშალოთ ხელი, ჩემი აზრით ნორმალურმა ადამიანებმა, რომელსაც ამბიცია გვაქვს, რომ გვესმის რაღაცა, როგორ შეიძლება ქვეყნის განვითარება და გვესმის ზოგადად, რას ნიშნავს ზოგადად თავისუფლების შინაარსი და უნდა გავაგებინოთ მათ შორის ჩვენს თანამოქალაქეებს ის, რომ ვიღაცამ რო რაღაცა დიპლომი მოიტანა რომელიმე დასავლურ უნივერსიტეტიდან, ეს არ ნიშნავს იმან, რომ მათ თავისუფლების შინაარსი იცის. მე დარწმუნებული ვარ, შანსი იმის, რომ ადამიანს თავისუფლების შინაარსი გააგებინო, უფრო მეტი არსებობს ბავშვებში. რომელიც ჯერ არ გაფუჭებულა სიტყვაზე არ გაურყვნია სოციალისტურ აზროვნებას, რომელიც რა ვიცი, პოზიტიური უფლებების შემოტანით ზღუდავს რეალურად, ხო, თავისუფლებას. ვიდრე ადამიანებს, რომელსაც დასავლურ უნივერსიტეტი აქვს განთავსებული და თავი გამოტენილი აქვს რაღაც 1000 გვარი უაზრობებით, რომლის ლოგიკაც არ ესმის, რა თქმა უნდა, მაგრამ ვინაიდან ისწავლა და
რიცი გაკეთება უნდა იცი რომ მისი დიპლომი რო ვალიდური იყოს. აი შენ რა ისწავლე? ერთადერთი სისულელი აქვს ნასწავლი. შენი ოპონენტი მახსენდება გადაცემით. ბევრი ოპონენტები მყავს ეგეთი, დღესაც მეყოლება ეგეთი ოპონენტები საღამოს. ანუ წარმოიდგინე ერთადერთი რაც ამათმა ისწავლეს არის ეს გაღუნული აზროვნება, თავისუფლების ვერ გაგება. და შესაბამისად რო სხვანაირად რო თქვან გამოდის რომ მათ ვაფშე არაფრის ცოდნა არ გააჩნიათ დარჩენილი, იმ უცხოურ უნივერსიტეტებს სხვა ცოდნა არ მოუციათ. და ამიტომ დგანან ამ თავიანთ უაზრობაზე, რომლის უკან ლოგიკა არ დგას, ვერ გიპირისპირდებიან ლოგიკით, მაგრამ გეუბნებიან რომ ევროპებში და ამერიკებში ასე. მადლობა იაკო. თავისუფლების წრები არიან, ეგენიც უნდა გვესმოდეს, ანუ თავისუფლების წრების იდენტიფიკაცია არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი. და ვინც ზღუდავს თავისუფლებას, ნიშნულობა რა ტიპის დიპლომი უდევს ჯიბეში. თუ ზღუდავს ადამიანის თავისუფლებას და მე ამას უყურებ ესე რომ უკრძალავს ისეთ ადამიანს რამეს, რომელიც სხვა ადამიანს არ ძალადობს, ნიშნულობა არ აქვს ხა ჩემთვის ფაშისტი იქნება და იმიტომ აკეთებს ამას რომ რავი ქართველი ნაციონალისტია და ეკლესიის წიაღში გაიგო ასეთი სიბრძნე, თუ რავი ევროპაში დაამთავრა რომელიმე უნივერსიტეტი და იქ რომელი მარქსისტმა დეკანმა უთხრა რომ ასე ჯობია შვილო ცხოვრება და სხვა არაფერი არ იცის ეგრე უნდა გააგრძელოს. შემდეგი დღის ამბავი არის დავით სერგეენკოს გადაყენება, საკადრო ცვლილებები, რომელიც ჟღერდა ჭორად რომ ეს მოხდებოდა. იდეაში რის გამო გადააყენეს ეს არ ცელდება. ერთადერთი რაღაც რაც მე წავიკითხე არის კონკრეტული რაღაც პროგრამა არსებობდა მედიკამენტებთან მიმართებაში, სადაც ქრონიკულ დაავადებებთან დაკავშირებით 20 მილიონი იყო გამოყოფილი, მისი ათვისება ვერ ხდებოდა, თვითონ ამბობდა რომ ჩაერთვებოდა ამაში 800,000 ადამიანი, მაგრამ მხოლოდ 30,000 ადამიანი იყო, ვინც ამით სარგებლობდა და ვითომ აი ამ არგუმენტის და გამო მოხდა მისი გადაყენება. შენ როგორ ფიქრობ, რის გამო მოხდა სერგეენკოს გადაყენება, რა შეყვაფილი იყო ამის მიზეზი? ასევე ვიცი რომ შენ კითხვის ნიშანსაც სვავდი, რომ წყლუკიანი რა გახდა ესეთი აი ამ ძველი მინისტრებიდან კიდევ შენ არ ჩუნდა? ზოგადად ის ფიგურა რატომ გჭირდება კიდე სისტემას, რატო არაფრით არ უშვებს, როცა უკვე აი ასეთი დაგროვებული არის მის და მე ესეთი რაღაც. ხო, ეგ დამოკიდებული რომ რომელიღაცა ერთ-ერთმა თქვა, რომ ქართულ მოსნების წევრმა თქვა, რომ დიდი ხანია კაციო თანამდებობაზე და სხვას დაუთმოს ადგილი და მაგიტომ გამიჩნდა უბრალოდ რომ ახლა ის ხოდრო ხო. ხო, ანუ სიახლე არის მათ შორის რაღაც ტიპის არგუმენტი, რომ აი სიახლის შემოტანა. სიახლის შემოტანა ხო და მაგიტომ ვთქვი, რომ უბრალოდ თუ ეგ არის მიზეზი, მაშინ ანუ წულკიანზეც უნდა ვრცელდებოდეს თქო რაღაც თვალსაზრისით. მაგრამ რეალურად ხო არ ვიცით, ანუ რაღაცა დააბრალეს რაღაც პროგრამას იმის გამო მოხდა ესო. არ ვიცი ეს რა პროგრამა არის, რავი ხა მგონია რომ შეიძლება ეს იყოს ისა რა ქვია მასავით წინათ რო ქონდათ კიდე ქონდათ ეგეთი შემთხვევა რაღაცაზე, აღარ მახსოვს ახლა რომ გავიხსენებ და ვიტყვი. მაგალითად პრემიერ-მინისტრის გადაყენება რომ UNICEF-ის კვლევის გამო. ხო, UNICEF-ზე რო იყო და კიდე შეიძლება იყოს ეგეთი რომ UNICEF-ის არგუმენტი იყოს ეს იგივე და ამიტომ რაღაცა თქვა სიგიჟე გამოვიდეს, არ მინდა. ფაქტია რომ ბიძინა ივანიშვილმა საჩხერის საავადმყოფოს ერთი ექიმი, საჩხერის საავადმყოფოს მეორე ექიმით ჩაანაცვლა. ეს რატომ მოხდა ახლა? მგონია რომ ბიძინა ივანიშვილმა იცის მხოლოდ დანარჩენი იქნება სპეკულაცია და ვინაიდან მე ბიძინა ივანიშვილთან არ ვილაპარაკი ამ თემაზე, ამიტომ მინდა მოვერიდო ცოტა ხანი სპეკულაციას. იდეაში მნიშვნელოვანი ნიუსები ეს იყო მთავარი, ხო, ალბათ უფრო ის გვაინტერესებს თავგულ რას ელოდები ამ პროცესებისგან, ამ ვასაძის, ამ რაღაც თემების და ჯგუფების ერთმანეთთან დაპირისპირებისგან, ზოგადად უშუალოდ ამ დღეებში რა შეიძლება მოხდეს, ოღონდ შეიძლება განვითარდეს მოვლენები. მე მგონი არაფერი არ მოხდება. ლევან ვასაძემ გუშინ გამოაცხადა, რომ ლეგიონი მორჩა და აღარ პატრულირებს ქუჩაში, იმიტომ რომ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან დაალაგა ის, რომ გეები აღარ იპარპაშებენ ქალაქის ქუჩებში. იცი რა არის? მე მგონია რომ ლევან ვასაძემ გაიმარჯვა ამით. ანუ რეალურად თუ გასაგებია რომ შეიძლება რაღაცნაირად უკან დახევასავით ჩანდეს, მაგრამ უკან დახევა, რავი, ახლა თავიდან ხო გეებს ხოცავთ ხო არ იძახდნენ, რომ მაგათ ქუჩაში არ გამოუშვებთო. გამოვიდა რომ გეები ქუჩაში არ გამოვლენ. და თქვა კაცმა რომ მე ჩანიშნული მყავხართ ყველა თქვენო, დროებით არ გამოდიან ესენი, საფრთხემ გადაიარაო, ამიტომ სახში შევიდეთო და თუ არ დაუჯერეს ამათ მაშესასო და მაინც გამოვიდნენ, მე მივხედოთო. ამას დამარცხებას ნაკლებად დაარქმევ, ანუ ფიზიკურად ეგეთი რამე მოხდა. და ჩემი აზრით ეს ასე იქნება სულ, სანამ ამ ქვეყანაში მართლა რო რაღაცა გინდა, ანუ სიტყვაზე გეი პრაიდის ჩატარება რო გინდა, აი ესეთ უცნაური სურვილი რო გაქვს, სანამ შენ ამაზე გარანტიებს მოითხოვ და თან ღირსების მარშს თუ დაარქმევ. და მე რო პოლიციის გარანტიას ითხოვ, რომ ღირსების მარში ჩაატარო. ლოგიკური არ არის ერთმანეთთან, გესმის და ყველას ესმის ეს. ანუ საერთოდ ყველას ესმის, რავი, ვინც რაც უნდა წრის წარმოადგენელი იყოს, შენ როდესაც პოლიციის იმედად ატარებ რაღაცის მარშს,
და მათი გარანტიები გჭირდება, ყველა მიცის როგორ მოახდინოს დემოკრატიული მმართველობის დროს პოლიციას ეგეთი ზეწოლა, რომ მათ არ აიღონ თავზე პრაიდის ჩატარების პოლიტიკური პასუხისმგებლობა. წარმოიდგინე, რავი, 90% არის წინააღმდეგ, ხო ამისი მოსახლეობის. მე არ მგონია რომ ესეც საკითხები უმრავლესობის უნდა წყდებოდეს. მაგრამ ეს ხო პოლიტიკური გახდა ეგრევე და შენ როგორც კითხავ რომ აბა შინაგან საქმეთა მინისტრმა დადოს პირობა რომ მე არ შემეხებიან. ხო გამოდის რომ შინაგან საქმეთა მინისტრი იღებს პოლიტიკურ პასუხისმგებლობას LGBT პრაიდის ჩატარებაზე ქვეყანაში. დემოკრატიული პრინციპების დროს, ოდესაც არ გაქვს სასამართლო ეს მოკლედ როგორც არის რა ქვეყანაში რაც გვაქვს. და უბრალოდ უმრავლესობის ნება არის ხალხის გადამწყვეტი. ასეთ დროს შენ როდესაც არ გაქვს იმხელა მიძღვნა ამისი რომ გარისკო შუა რუსთაველზე გაიარო ისე როგორც გაგისწორდება ყოველგვარი გარანტიების გარეშე. ხო, ანუ ფიქრობ რომ მოგკლავენ? მე არ მჯერა მაგისი. მე არ მჯერა რომ ახლა იდეაში იმის გამო რომ ვიღაცა აქ ტყავის ტრუსიკით დადის, შეიძლება ცემონ, მე მაგას კი არ გამოვრიცხავ და კარგი კი არ არის. მაგრამ რაღაცა ჭირდება მსხვერპლი. არ გამოდის ისე, ხო ფაქტი არის. რამდენი წელია ვცდილობთ 17 მაისი რაღაცა ისა. მაგრამ ხო არ გამოდის, იმიტომ რომ ვიღაცა ადამიანი ჭირდება ამ თემას, რომელსაც უბრალოდ არ შეეშინდება და სანამ გეი თემის წარმომადგენლებს შეეშინდებათ, LGBT თემის წარმომადგენლებს შეეშინდებათ და მოითხოვენ გარანტიას, რომ მოდი ჩვენი აბსოლუტური უსაფრთხოება დაიცავით, რომ ცივი ნიავი არ მოგვეკაროს, არ გამოვა ეს. არ აიღებს ამაზე პოლიტიკურ პასუხისმგებლობას შინაგან საქმეთა სამინისტრო. განა იმიტომ რომ არ უნდა აიღოს და განა იმიტომ რომ კანონიერია რომ ასე იზამს. არა, უბრალოდ ძალიან მარტივი ამბავია. წარმოიდგინეთ, შენ ხარ შინაგან საქმეთა მინისტრი და თვლი თუ არა იმას, რომ შენი ვალდებულება ჩაატარო გეი პრაიდი. არ თვლიან ამას შინაგან საქმეთა მინისტრები. მიხდი? ისინი თვლიან, რომ შეიძლება მისი უსაფრთხოება იყოს რამე რომ მოხდეს ამას მიხედოს, მაგრამ ისინი არ ჩაგიტარებენ, შენ უნდა ჩაატარო. თუ რამე მოხდა, მე შეიძლება მოთხოვო, რომ კაცი საჯაროდ ეს მოხდა, ესეც ძალადობა მოხდა, მიხედე, მაგრამ ნუ ახლა შენ მოდი ისე წრეში მოარტყი პოლიციელებით და მე ღირსების მარშს ჩავატარებ. ეგრე არ არის ჩვენ ერთ ქვეყანაში სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ არ ვიცი ვისთვის როგორ მოწყობილი. მადლობა იაკო. მოდი შევაჯამოთ შეჯამებისკენ წავიდე, ჯგერე. შენ როგორც ხედავ ეს აქტიურად ხა მუშაობდა მათ ხარ გადართული და სანამ ხა დავამთავრეთ ბოლო ისიც რო გითხრა მაინც რა ხდება საერთო მიმართებაში ბოლო აპდეიტი გამოკითხვას ვამატებ და პროფესორად გამოკითხვაში ხალხს ვამატებ რა გამოკითხვა გავაკეთეთ თითქმის და ხალხს ვამატებ იმ სიას რა საგინებელი ხალხის ვინ იქნება კვირის ტოპ შეგინებული და თვის და წლის და რამდენ საათში გაიშვება საიტი თითქმის ზად არის ჩართვა დარჩა უკვე რომ გავუშვა, მაგრამ მაინც გადავხედავ რაღაცებს და 1-2 საათში. ოკეი. მოგეთ მაშინ ამით ჩვენ დავამთავროთ ჩვენი გადაცემა. მადლობა იაკო, მადლობა ლევან, მადლობა ჩვენს მაყურებელს. ეს იყო გირჩის აზრი, ხოლმე 12 საათამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.